სასწავლო წლიდან მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში გარკვეულ წრეებში სწავლა ფასიანი ხდება და ოფიციალურად წელიწადში 50 ლარი ეღირება. ადმინისტრაციის განცხადებით ეს თანხა პედაგოგების ხელფასებს მოხმარდება და მშობლებმა თანხის ნაწილი 20 ლარი რეგისტრაციისთანავე უნდა გადაიხადონ. Იმისათვის, რომ წარმატებით გაგრძელდეს სასწავლო პროცესი, აუცილებელია პედაგოგიური კოლექტივის შრომის სათანადო დაფასება და მოსწავლეებისათვის პირობების გაუმჯობესება, რადგან წლიური ბიუჯეტის სიმწირე არ იძლევა ამის საშუალებას, სასახლის ხელმძღვანელობა ცდილობს მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ეძებოს სხვა გზები. ვინაიდან სასახლე წარმოადგენს საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, შესაძლებელია სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიღებულ თანხებს დაემატოს მშობელთა მიერ გაღებული დახმარება.